იუსტიციის სახლსა და შემოსავლების სამსახურს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მოქალაქეები საგადასახადო საკითხებს უკვე იუსტიციის სახლებში მოაგვარებენ. ახალი სერვისებით სარგებლობა ქვეყნის მასშტაბით იქნება შესაძლებელი. ნინ ჩუბინიძის რეპორტაჟი. ერთი სივრცე, ერთი ფანჯრის პრინციპი და კიდევ უფრო მეტი სახელმწიფო სერვისი. იუსტიციის სახლში მომსახურების სპექტრი ფართოვდება. წელშემოსავლების სამსახურის სერვისების ინტეგრაციით მოქალაქეები საგადასახადო საკითხებს უკვე იუსტიციის სახლში სწრაფად და მარტივი პროცედურებით მოაგვარებენ. იუსტიციის სახლსა და შემოსავლების სამსახურს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი უკვე გაფორმდა. სერვისების სრული ინტეგრაციის შედეგად შესაძლებლობა ექნება ბიზნეს სექტორს იუსტიციის სახლის ნებისმიერ ფილიალებსა და მობილური იუსტიციის სახლის საშუალებით მიიღოს სერვისები სწრაფად და კომფორტულ გარემოში. ერთი ფანჯრის პრინციპი კიდევ უფრო გაუადვილებს გადასახადის განახორციელებს სერვისების მიღებას. მაგალითად, ფიზიკურ პირებს ხშირად ჭირდებათ ინფორმაცია მიღებულ შემოსავლებთან დაკავშირებით სხვადასხვა მიზნობრიობით. იუსტიციის სახლში მიმართვის საფუძველზე მათ შეეძლებათ განაცხადის განხორციელება და პასუხის ღირსიერად მიღება. საგადასახადო რეგისტრაცია, სხვადასხვა ცნობისა და ფინანსური ინფორმაციის მიღება. პირველ ეტაპზე იუსტიციის სახლი მოქალაქეებს შემოსავლების სამსახურის 90-მდე სერვისს შესთავაზებს. სამომავლოდ კი ეს რაოდენობა გაორმაგდება. ამ ეტაპზე უწყება მეწარმეებს მოთხოვნებზე მორგებულ კონცეფციას. ბიზნეს ასისტენტს უკვე სთავაზობს. იუსტიციის სახლში შემოსავლების სამსახურის სერვისების მიღება გაცილებით მეტ კომფორტს შეგვექმნის ბიზნესმენებს. რაც დაგვაზოგინებს დროს. ახალ ჩემს კომპანიას ამ სერვისების მიღება შეუძლია მხოლოდ ფინანსთა სამინისტროში, ხოლო მას შემდეგ რაც ეს სერვისები გადმოინაცვლებს იუსტიციის სახლებში, მცირე მეწარმეებს საქმის წარმოება ძალიან გაგვიმარტივდება. შემოსავლების სამსახურის სერვისების იუსტიციის სახლში დანერგვა მოქალაქეებისათვის სახელმწიფო სერვისებზე ხელმისაწვდომობის გაზრდას და გეოგრაფიული არეალის გაფართოებას უზრუნველყოფს. ახალი სერვისებით სარგებლობა მთელი საქართველოს მასშტაბით იუსტიციის სახლის 126-ვე ფილიალსა და მობილურ იუსტიციის სახლებში იქნება შესაძლებელი. იუსტიციის სახლში ამ მომენტისთვის ხელმისაწვდომია 500-მდე სერვისი, ხოლო შემოსავლების სამსახურთან გაფორმებული მემორანდუმის საფუძველზე სერვისების რაოდენობა 1000-მდე გაიზრდება. პირველ ეტაპზე მემორანდუმის საფუძველზე მოხდება ტექნიკური საკითხების მოგვარება, ამის შემდეგ წინა ხაზის თანამშრომლები გადამზადდებიან. სერვისების მიწოდების ჰაბი იუსტიციის სახლი წელს არაერთი ახალი სერვისის დანერგვას აანონსებს. მიზანი მოქალაქეებისათვის სახელმწიფო სერვისების სწრაფი და კომფორტული მომსახურების მიღება.